Ara, ara როგორც გამოწვევა, ara როგორც მოტივაცია, ara როგორც ძალა, ara როგორც დაბრკოლების გადალახვის გზა და საბოლოოდ ara როგორც გამოსავალი და წარმატების ფორმულა. 22 აპრილს, ანუ დღეს, Forbes Women Georgia-ს ორგანიზებით პირველად გამართება სამიტი The Power of No, ანუ არას ძალა. Უფრო ცოტა ამ თემაზე ჩვენს ძვირფას სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. Ჩვენი სტუმრები არიან Forbes Women Georgia-ს აღმასრულებელი რედაქტორი მარიამ სპარსიაშვილი და კრეატიული დირექტორი ქეთა ლომიძე და მოგძანი. დილამშვიდო. დილამშვიდო. ისეთი დაგრილები ხართ, რომ დაგირეკეთ მოდი თუ არას თქმა გინდა. მაგრამ აით არ გაფწილეთ ბოლომდე. ვერ ვისწავლეთ. ვერ ისწავლეთ. დილამშვიდო. დილამშვიდო. მართლა განსაკუთრებული მადლობა მობძანებისთვის, ასე ადრიანად რომ გაიღვიძეთ და მოყვარეთ, იმიტომ რომ ფანტასტიკური და მაგრამ ძალიან გაკვირთული დღე ელოდება ორივე. შრომატევადი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მე და ბახო საუბრობდი სანამ შესავალს გავაკეთებით, ასე ვთქვათ, რომ აი არას თქმა და არას მიიღება. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? რამდენად ხშირად ამბობთ არას და ეს არა ისეთი მткиცეა, თუ გიჭირთ არას თქმა და მეორე ვერსია ვთქვით, რამდენად მარტივად იღებთ არას, როცა არას გეუბნებიან. აა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი მოწვევისთვის. აა, რა შეხება მიღებას და არას თქმას? მე პირადად არას თქმა ჯერ ვერ ვისწავლე. ჩვენ სამ პროცესში. ხო, კი. ვერ ვისწავლე, თუმცა მიღება ნამდვილად შემიძლია ამ არასი და ალბათ არის წამიერი რაღაც სიჩუმე, ემოციების მობილიზება და მომენტალურად ის არა ხდება ჩემთვის გამოწვევა, რომელიც უნდა დავძლიო. ეს რეალურად რაღაცა მთავარი მიზანი ხო შეიძლება ითქვას ამ ღონისძიებებისაც, ღონისძიებების ეს არის ხომ, რომ არა მივიღოთ როგორც გამოწვევა და როგორც ახალი შესაძლებლობა. კი, ნამდვილად ეს არის და გარკვეულწოდ ნებისმიერ არას აქვს თავისი საკუთარი ისტორია, ინტერპრეტაცია ინდივიდის შემთხვევაში და მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავაანალიზოთ და კონკრეტული ცოდნები წავიღოთ ამ ღონისძიებიდან. მიღმა იმისა, რომ მოვისმინოთ საკმაოდ ინსპირაციული გამოცდილება ამ ადამიანების და მე გულწრფელად მწამს, რომ ეს ამას ეკრემა რაღაც ტალღისებური ეფექტი გაარღვევს ამ სივრცეს და რეალურად დაეხმარება იმას, რომ ხვალ ერთი აგური დავდოთ იმაში, ვიყოთ უფრო ინკლუზიური და უფრო უკაცრავად უფრო დაბალანსებული საზოგადოება. ქეთა, შენ შემთხვევაში არას რა როლი აქვს შენს ცხოვრებაში? აქედან დავიწყოთ და მერე უკვე ჩავშალოთ თვითონ ღონისძიების გამომსვლელები, თემები და ასე შემდეგ. კი ბატონო. რატომ ეს თემა? ხო, არას თქმა მეც ძალიან მიჭირს, მაგრამ სწავლობ თქვათა შორის და იმ დღეს ვიძახთი, რომ ასაკის მათემასთან ერთად თქო ვისწავლე არას თქმა. ხო, ცოტა, აი მართლა, იმიტომ რომ ცოტა მეც. ხო, მანამდე ძალიან რთული იყო. ფაქტობრივად არ შემეძლოდა. არასთან მეგობრობა გამომდის, იმიტომ რომ ხო, არა, ჩემთვის არის მართლა ესეთი ძა საინტერესო გამოწვევა. აი დაკვირვებული ვარ, რომ მაქვს ხოლმე 1 საათი, უცებ აი რაღაცა შოკის მაგალითად, ხო, რაღაცა ძალიან ემოციური ვარ და ცოტა ემოციური ტალღების წამოსვლავიცი ხოლმე ეს 1 საათი, მაგრამ ზუსტად 1 საათის შემდეგ გადავდივარ ქმედებაზე, რომ არა ვაქციო კით. ანუ რეალურად არა ჩემთვის არის მოტივაცია. ესეც რაღაცა დროსთან ერთად მოდის, რომ არა ჩავთვალოთ არა რაღაცა ამის დამთავრებად, არამედ ახლის დასაწყებად. აი ინდივიდუალურია. ხო, აი მაინტერესებს ისწავლება თუ არა, რომ არას შევხედო რაღაცა სხვა კუთხით. კი, დასწავლოთ. დასწავლოთ და ნამდვილად, ხო, აი ეს რაღაცა ჩვენი სპიკერებიდან გამომდინარე. შეგიძლიათ ხო დასწრა გამოიგო. რამოდენიმე თვე ამ პროექტზე ვმუშაობთ და აი რაღაცა კოლების შედეგად მართლა შეგულეკითხეთ, რომ დასწავლოთ. კი, ნამდვილად. ან ეს არა ხო რაღაცა ფართო ცნება და მაგალითად აი არის ადამიანთა ტიპი, რომელსაც სიტყვაზე რაღაც საქმის კეთების დროს თუ კომპლიმენტს ეთქვი, უფრო მოტივირებული ხდება და უფრო კარგად აკეთებს საქმეს და არა ყველა მე ამ კატეგორიას მივეკუთვნები. თუ მეტყვი რომ ეს არ ვარ გარაცუდია თუ წინ კი ვეღარ მივდივარ, ძალიან ვიფუშები ჟარგონულად რომ თქვა, ხო, და ვეღარ ვაკეთებ ისე კარგად, როგორც აი მაგალითად გამახსენდა ახლა ჩემი მეგობარი ბახუტა გიორგი ბახუტაშვილი, მსახიობი, რომელსაც თუ გააკრიტიკებ,
Pevrat უკეთესად აკეთებს აქ. Კი, აი არის. ხო, შენ შემთხვევაში და ჩემ შემთხვევაში მგონი ჰოროსკოპის ამბავი. აი, უწრფელად, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი. მე რომ კარგად არ ვიცი ჰოროსკოპი. ხო, ბევრი წელი ვიმუშავეთ ერთად და ხო, ესე. აი, მე ახლა გამოვიდა. ხო, ერთად ვიმუშავეთ და ერთად ბევრისთვის გუთქვამს არა. ბევრისთვის. სხვათაში არის ვიდრე. შენ არასთქმა ძალიან გიჭირს. ძალიან და ძედან კეთას მოვალობაში ხო არასთქმა. გაიყო რომ ეს ტენდენცია გაგრძელდა. თვითონ თემას აიდან წამოვიდა და რატო მიხვდით რომ აქტუალურია და დღეს ის დროა როცა აი ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ? საიდან წამოვიდა? მართლა სუფთაფურცლიდან. ძალიან მიყვარს ეს ისტორია და ხშირად ვიმეორებ ხოლმე. აი მე და ქეთა სულ ქონდა იდეა და რაღაც პერიოდში კოვიდმა ძალიან შეგვაფერხა. ბუნებრივია ეს როგორ შეაფერხა მთელი მსოფლიო და ერთ დღეს როდესაც რაღაც სტამბაში ფინჯან ყავაზე განვიხილავდი სამომავლო გეგმებს, ვთქვით რომ უნდა გავაკეთოთ დიდი სამიტი და ბუნებრივია ხა ამის წინაპირობა იყო იმ რაღაც რესპონდენტების ისტორიები, რომლებსაც ჩვენ რაღაც ყოველდღურად ხვდებით, რომელთან ერთად მუშაობთ იმ ამბების. კომპლიმენტიც უნდა გითხრათ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ქალი გავიცანით თქვენი ჟურნალის მეშვეობით, რომელსაც აქამდე არ ვიცნობდით და მე მგონია რომ მათთვის ეს იყო ძალიან დიდი ტრამპლინი და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი და მათი სახელით დიდი მადლობა. დიდი მადლობა მართლა. ბევრი ვიცი ასეთი. და უბრალოდ უკვე ნუ ეს გაწყვეტილება მივიღეთ, როგორც გვჩვევია, ძალიან ისე ოპერატიულად მოვითხოვეთ, რა თეთრი ფურცელი მიმტანისგან დავიწყებთ გეგმის წარ და აბსოლუტურად შემთხვევით მოვიდა ამერიკაში მოღვაწე ჩვენი კონტრიბუტორისგან, თიკო მახრაძისგან გზავნილი, რომლისთვისაც მანამდე ქონდა ნათქვამი რომ იფიქრე რამე თემაზე, რაზე დაწერ, მოვიდა რომ მე მინდა დავწერო არასძალაზე. და აი ამერ დმიჟო თქვით მე დაკეთებ რომ არასძალა ეს უნდა იყოს, მაგრამ უნდა ეს გინდოდაც სწავლა როგორ უნდა თქვა არა იცი რა ეხლა უნდა შეგახსენო რომ მაგ დღეს რაღაცა წინაპირობა იყო ისე ცოტა ბევრი არა მივიღეთ რაღაც კონკრეტულ რაღაცებს მართლა გულწრფელა კი და ხო იცი ცოტა გეთახმები რა ინგლისური სიტყვა უნდა ვიხმარო დაუნ რო ხარ რაღაცნაირად ემოციურად და ნუ რო ფიქრობ რომ აი ნუ ეს ჩამქრალი ხო ჩამქრალი და თან რაღაცნაირად ბოლო პერიოდში საქართველოში ქალების მიმართ ძალადობაც რაღაცნაირად გახშირებულია, მომატებულია ეს შემთხვევებით და ხო იცი ფონი იყო ცოტა მძიმე რა და რაღაცაა დაემთხვა მართლა უცნაურად რომ ამ დროს თვითონ მოგწერა რომ არაზალა და სინამდვილეში ჩვენც ბევრი ანუ იმ პერიოდში რამოდენიმე არეთ კი და მართლა ეს ზოგადად სულ რა ძალიან ბევრი ბევრი არის გასაკეთებელი ამ მიმართულებით ქალების მიმართულებით მაგრამ ინტუიცია გამართლა ხო და ფაქტობრივად ეს აღმოჩნდა როგორც ვთქვი ყველა ფერს მოიცავს ხადია ეს არა ყველანაირად და იმოდი ჩავშალოთ ხო არა არსებობს სხვადასხვანაირი ხო ხო როგორც არა მაგალითად რომ მე ვამბობ კი ბატონო არას მე ვეუბნები საკუთარ თავს არას ხშირად და ამ შემთხვევაში რა ხდება შემდგომი განვითარება როგორ ყაი მე რო ხშირად შემთხვევას ყველაფერზე არას ვეუბნები მე როგორც მენეჯერი რომ ვეუბნები ჩემს ნუ თანამშრომლებს ასე ვთქვა არას ანუ არას თქმა რო ხშირად გიწევს როგორც მაღალ პოზიციაზე მყოფ ქალს ეს კიდე ცოტა ცალკე ამბავია ცალკე ამბავია და არას მიმღებლობა რა და რას ვაკეთებ არას შემთხვევაში შემდგომ ანუ ბევრი სხვა დისკრიმინაციული არათ დისკრიმინაციული არათ ხო ფსიქოლოგიური ძალადობაც არის ხო ძალიან ხშირი მithumetes ისეთ სექტორებში, როგორც მასკულინურ პროფესიებშიც, ხო, სადაც ქალი დაუშვათ ლიდერობს, ხო, მაღალ პოზიციებზე, მაგრამ დაუშვათ გუნდში ბევრი მამაკაცია. და ის მამაკაცები, ხო, რატოა კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ეს, რომ გაუთვითნობიერებლად შეიძლება აკეთებდნენ ისეთ ქმედებას, რომელიც იწვევდეს ბევრ არას, ხო? ეს მის. გაუთვითნობიერებლად აბსოლუტურად. აი, კვლევებმაც აჩვენა, რომ აი რაღაცა ძალიან დიდი სტერეოტიპები, სტიგმები, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რა აჩვენა, იცით რომ აი მაგალითად რა სიტყვაზე რაღაც კონკრეტულ მიტინგზე, სადაც ქალი წარადგენს პროექტს, რამდენჯერ აწყვეტინებს კაცი ქალს. ოღონდ
Gaut sruliat gautuit nu da, arat mizan mimartulat da, gamizuat. Este rachte, bam, tros... Es romeli me gamam sruelis ambavia. Ara, es ragaț concretul e tic, es romeli cuen ragaț merat tu. Ho, romeli me gamam sruelis. Magram, vici trisit cu amte, rai marteba am tros sim caos, ho, romeli sim moment, ci arat gans ragața, sa inistu izalian, nici nu unde sa interesu proiect, da, e ubnebian, ați poate tine, bine, dacă este gestițari scholme, da? Da, rogor, șeile baro, în moment ce s-a tot capuci de... Am termis pe hot trendul, cazala după calze, magali, ti se trebuie cu mut a sebe. Ai și coragața, ce vezi norma? Norma, tipa, ce vezi norma? Trendul, ce vezi norma? Urod mașini, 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 ce vezi norma? Didi ara, ragața concretul profesiei, a ce vizitros, imităm un mașin, i opoda profesiei, bi, ca si sa cumia este, da, este ca li sa cumia. Este tim, magali, nateri magali. Nateri magali, imităm un mintod italian economist, opoda, nu sa cumia, ca si hoara haro. Nato mintod dar a vinarit, si spune previa, ha, verbit, cu scazre, bulear ce vani. Și robot, ca de tlau, ja, și ro, rahan, carga, ca o dita, ca de matematicuri, un arebun, ca de carga, nu, de cam sunt legabie chimii. Da, es, ca de hetuas, are cum. De pare bota, da, nu, aș încă. Da, vite, da, im realul băști, hore, da, mucemul băt, condac, muli, ho, man, mi-u hoi bodit, realul băt, ar, ho, ar stil obdit, ramis șețul. Da, mum surele birogor și moi cripetes mai interese, da, matfis ram de neța interesul, ah, moci, da, isini vinarian este cu interese, da, ho, da, matip irad istorie, bic, ne, ho, mero, aram, da, bilete, bisul, ca le dulia, vici, da, ho, mar, da, e matam, perzet, govit. Aba. Am intrat în mati selecția, ar zice, martla.
Varsculapt Svenat, Covid, Ahti, Tra. Absolut, ești un canshoebuli. Absolut, nu e bine, canshoebuli istorie, bine, am bebit. Canshoebuli spero, bine, canshoebuli profesor. Și Tra, da, urat sa nișnolovaniam, soplios, schoada, schoada, ertilidan, special, da, am gonizabistuis, ce am avut negușin, da, gușin, ce am avut negușin, ce am avut negușin, ce am avut negușin, Trends, summit-ze, martla pasta udrbelia, kultur pelat, da, mati gamot stileba, da, mati tamuk ide buleba, arastan, ძალიან ძვირფასი აი თქვენ უკვე მოისმინეთ ხო ეს ამბები არა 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 ეს იყო ჩვენი პირადი გაწყვეტილება ჩვენ ამ პროექტის კურატორი არის თამარ თანდაშვილი ბატონო რომელიც გააკეთებს მოდერაციას და მე რაღაცნაირად სახელ დებას გაუკეთებს ამ ყველაფერს და შეაჯამებს ხო სუპერ პროფესიონალი და ძალიან საინტერესო და ჩვენი გაწყვეტილება იყო რომ ჩვენ წინას არ არ Holo Tamar Maicis Sando Khelsia qualaferia se rom da chvens kventan ertat dafre sazogadoebasa da pirlvat movismet am istoriebs da zalyan velodebit martva garda imis ai Marika Maglishna garda imise rom viqebt siamonebas da vismet zalyan zainteresov istoriebs ama amas garda ertert mtavari mizani aris rom ragatsnairat shevtsvalot chvens tavshi ragatsa damokidebulebebi tundats arasmi mart ai sabolo shedegi ra unda iqos imetoro chven tkvit rom dges gaimarteba magra am xvalit qeba ragatsa sva protsesi kho romelits mozdevs ai am qonisciebs იცით რა იქნება იქნება საველეპირობებში შექმნილი ცოდნა იმიტომ რომ რეალურად ეს არის უნიკალური ისტორიები რომელიც როგორც ქეთამა აღნიშნა იცის ხო ჩვენმა კურატორმა და ბუნებრივია ის თარგმნის ამ ისტორიებს და სახელდებას გაუკეთებს როგორც რეკომენდაცია ალბათ ცუდი ნათქვამია რაღაც რჩევები ექნება რჩევები რომელიც ეს შეგვიძლია ეს გავაჟღეროთ ექსკლუზიურად ამას ექნება მანიფესტო ეს მანიფესტო გვინდა რომ იყოს თვითოული დამსწრე საზოგადოების ხარჯა სამაგიდო სახელმძღვანელოსავით და ალბათ ეს შეიძლება არ იყოს ერთ დღეში ორ დღეში იმიტომ რომ თქვა ერთ-ერთმა ჩვენმა სპიკერმა პირადი შეხვედრის დროს რომელიც 8 წელია საქართველოს არ ყოფილა და ამ ღონისძიებისთვის ჩამოვიდა და იყო არის თამარის მეგობარი გაგვიზიარა რომ ძალიან ხშირად თამარის რეკომენდაციები აი გასულა 1 წელი 2 წელი და აბსოლუტურად სხვა გარემოში უცებ გამხსენებია და მიხვდა რომ ეს სიტუაცია და ესე უნდა მოიქცე ამის რეცეპტი ბუნებრივ არ არსებობს ამის ადაპტირება უნდა გააკეთოს თვითონ ადამიანმა საკუთარ ცხოვრებასთან საკუთარ ყოველდღიურობასთან თუმცა მგონია რომ თუ ამის გადააზრება მოხდება შესაძლებელია იმ კონკრეტულ მომენტში როცა ეს მოცემულება დადგება ჩვენ ხარბაში ჩვენ უკვე მზადყვეყოთ ამისთვის თუნდაც ემოციურად რა ძალიან მნიშვნელოვანია მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი ადამიანი წამოიღებს ამ სამედიდან დიდ ცოდნას რომელსაც მე უკვე სხვებს გაუზიარებს ხო მართალია ანუ ამ მოსმენილს გარდაქმნის რაღაც ცოდნა ძალად და ეს გაზიარება კარგი სიტყვაა ზოგადად სხვებს გაუზიარებს შთაბეჭდილებებს იმ ცოდნას რომელსაც იქ მიიღებს და მგონია რომ ხო ესე ნაბიჯ-ნაბიჯ უკეთეს საზოგადოებად გარდავიქმნებით და კარგი იქნება თუ ბევრი კაციც დაესწრება ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ ხო, ალბათ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვისწავლოთ და მე, იმიტომ რომ ხო, ქალები მაინც უცინ არიან. ჩემოსი. კი, ასეა. და ერთი აი ზუსტად რაც მინდა დავამატო, უფრო სწორად ბახოს აზრი გავაგრძელო. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი ის რა არის, რომ ეს ადამიანები ზოგად ისტორიებს არ მოყვებიან, ძალიან კონკრეტულ თავისი ცხოვრების კონკრეტულ შემთხვევებზე გააკეთებენ ფოკუსს და ზუსტად ამიტომ მგონია რომ ეს გამოსახულება მრავალფეროვანი, არა ის რომ უბრალოდ ყველას გვაქვს ბარიერები და ასე გადავლახეთ, არა, აი კონკრეტული ბარიერი და მისი გადალახვის და კონკრეტულ სექტორში რა გავაკეთე, რა გავაკეთე და როგორ მოვიქეცე და შეიძლება გეცნოს კიდეც და გადაგხსენელი ზუსტად და გადაახვიო შენ ცხოვრებაში ეს ფაქტი და გადააფასო კი და მე თარგმნო შენ საკუთარ მაგალითს და ერთი და ამით დავასვათ მე ძდროს წაკეთებად რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის რომ ეს ქართველი ეს სპიკერები არიან ქართველი ქართველები რატომ ამით რაღაცა ამას ხას არ უსვავ არ მინდა რომ ეთნიკური ნიშნით არა უბრალოდ მნიშვნელოვანი მე მგონია რომ აი ეს იდენტობა გქონდეს ამ ადამიანებთან
და შევძლოთ მათი ისტორიების პროექცია საკუთარ თავში. Იმიტომ ძალიან ხშირა ჩვენ უყურებთ წამყვანი კომპანიის CEO-ებს გვაქვს ტექნოლოგიები გვაძლევს ამის საშუალებას კიდევ ტექზე, მაგრამ გვიჭირს, იმიტომ რომ ბუნებრივია მათი სასტარტო პოზიციები ძალიან განსხვავდება ჩვენი სასტარტო პოზიციებისგან, ისე როგორც კულტურული და სოციალური გარემო. ამიტომ მგონია რომ ესეც ერთ-ერთი უპირატესობაა ჩვენი სამიტის, რომ ქართველი ქალების ისტორიებს მოისმენთ. ეს ბევრად უფრო გაამარტივებს ყველაფერს ნამდვილად. კი, და ბევრად უფრო მარტივად აღქმადი იქნება მსმენელისთვის, მაყურებლისთვის და ბევრად მარტივად გასაგები. კი ბატონო. დიდი მადლობა. სამომავლო გეგმებს აღარ გეკითხები, პირდაპირ სტუდიაში გელოდებით ახალ-ახალი. ძალიან ძალიან მეტი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის ყოველთვის. იმიტომ რომ სულ ფანტასტიკულ პროექტებს აკეთებთ. ერთია რომ ძალიან გვიყვარხარ და ასე ცხოვრებაში და მეორეა სულ ხარია. ჩვენ ობიექტურად რომ ისეთ მაგარამ ვებს აკეთებთ რომ სულ გვიხარია თქვენი სტუმრობა ჩვენთან სტუდიაში. ნამდვილად ასე. მადლობა ყოველთვის მხარდაჭერისთვის. წარმატებას გისურვებთ.